კულტურის სტრატეგიის დოკუმენტის სამუშაო ვერსია შემუშავდა. Თავრობის მიერ ინიციატივის დამტკიცებამდე სამინისტრომ გამართა საჯარო პრეზენტაციების ციკლი თბილისსა და რეგიონებში, ასევე კონსულტაციები კულტურის სფეროს სხვადასხვა მიზნობრივ ჯგუფთან. Კულტურის სტრატეგიის დოკუმენტის საჯარო პრეზენტაციები მოეწყო ონსა და მესტიაშიც. ღონისძიებას უწყების ხელმძღვანელი მიხეილ გიორგაძე სამინისტროს სხვა წარმომადგენლებთან ერთად უძღვებოდა. რეგიონებში განხილვები რაჭით და სვანეთით დასრულდა დღეს მესტიაში ვიმყოფებით. ეს ბოლო პუნქტი არის ჩვენი მოგზაურობის რეგიონებში. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერი გამოდგა ეს კონსულტაციები ჩვენ საზოგადოებასთან. ძალიან ბევრი საინტერესო დამატებითი წინადადება და მოსაზრება მოვისმინეთ. არაერთი საკითხი განვიხილეთ კულტურაში მოღვაწე პროფესიონალებთან ერთად. მე ვფიქრობ, საჯარო განხილვები საშუალებას მოგცემს აიმისოთ, რომ საბოლოო სახე მივცეთ სამუშაო ვერსიას, კიდევ ერთხელ შევაჯეროთ ის უწყებათა შორის სამუშაო ჯგუფში. 23 პროექტია დღეს მდგომარეობით დაფინანსებული, ანუ განხორციელებული, და ეს უშგულის ჩაჟაშის პროექტი, ზუგდიდის ტაძრის დადიანისეული ტაძრის რეაბილიტაცია კიდევ მიმდინარეობს და მოკლედ მადლობის მეტი აფელი არ გვეთქმის. Да, გვინდა რომ ამ სტრატეგიის, ამ კულტურის სტრატეგიის დოკუმენტის მიღების შემდგომაც ამ რეჟიმში გაგრძელდეს ჩვენს რეგიონთან ურთიერთობა კულტურის სამინისტროსთან.